დაფნის ფოთლის დანიშნულება თუ იცი? ძალიან კარგია დაფნის ფოთოლი, მე პირადად თმაზე ვხმარობ. ვივლებ ხოლმე და მე რომ ეშინია რომ გამწეს პასუხი. აი რაში შეიძლება დაფნის ფოთოლი გამოიყენო? ხორცს რო ვხარშავ, ვაბას თურმებ, საკვებად გამოვიყენებ რა. კიდე? კარგია. სხვა ეხა რაში უნდა გამოვიყენო? დაფნის ფოთოლი ოდითგანვე, ჩემო თამაზ, გამოიყენებოდა ქალის დასაცავად ჰიგიენური თვალსაზრისით ანუ? და კაცების მისაზიდად. ქალის საცვალს აქვს შიგნიდან პატარა ესეთი ჯიბე, ქუსქუსე ჯიბე და კაცის შორტ იმას რო აქვს ტრუსიკებს ვიცი, პრეზერვატივის ჩასდებებს რო ხო და აი შეიძლება ქალისთვის, კაცსაც მაგისთვის და მანდ მოკლედ ქალმა უნდა ჩადოს ერთი ცალი დაფნის ფოთოლი. ხო. რომელიც იცავს ყველაფრისგან და ამავდროულად ამ დაფნის ფოთლით ქალი ხდება ყველა კაცისთვის მიმზიდველი. დედა რას აი ხო ვიდეოს გაჩვენებ მე შენ. მეც არა ვთქვი ბიჭო, ბაზარში რო დავდივარ, დაფნი ხო არ იშოვება. მე მგონი ეს ვიდეო გავრცელდა სოციალურ ქსელებში? იცი, სოციალურ ქსელებში არის გავრცელებული და მე მგონია როგორც ლეღვის ფოთოლი იყო ადრე ძალიან პოპულარული, როდესაც ლეღვის ფოთოლს ისმევდა ხალხი და იწვებოდა. მგონია რომ ამ თან ეს დაფნის ფოთოლი ჰიგიენურად, მოკლედ საუბარი არის ფუჩუზე. ფუჩუს აი კი ვლანძღავთ მაგამ. ორი, აი ისე ყურე, ჩვენ უკვე სტატუსი გვაქვს ორი ფუჩუს ექსპერტი. ორი ფუჩუს ექსპერტი. მოკლედ ესე არის რომ ქალი საცვალში იდებს დაფნის ფოთოლს, ამ კაი, ვეღარ ვიცი მე ჭართე რა. კაი. აჰა, მოიცადე. ფუჩუ ჩანს? აი ეს არის დაფნის ფოთოლი საცვლის ჯიბეში და ყველა მამაკაცი თქვენი გახდება. ოდესმე თუ დაფიქრებულ ხართ, რატომ აქვს ქალის საცვალს ჯიბე? ეს შემთხვევითობა არ არის. მას განსაკუთრებული დანიშნულება აქვს. ეს დეტალი ევროპაში შექმნეს. ამბობენ, რომ ამ დეტალს ის ქალი იყენებდა, რომელსაც მამაკაცის ცდუნება უნდოდა. თან გამჭვირვალე დაფნის ფოთლის დახმარებით ქალები ავი თვალისგან, ცუდი სუნისგან და არასასურველი თაყვანისცემისგან იცავდნენ ცუდი სუნისგანო. დაფნის ფოთოლი ფუჩუს დეზინფექციისათვის გამოიყენება. ფუჩუ. დიახ, თქვენ არ მოგესმით. ჩაიფინეთ დაფნის ფოთოლი ჩაიფინეთ დაფნის ფოთოლიო. ფეხქვეშ გაგეგებათ. დაფნის ფოთოლზე მთლიანად ბუჩქზე რო დაჯდე ხო წარმოგიდგენია რა მოხდება. ბუჩქზე რო ზიხარ. წარმოვიდგინე გარბიან გოგოები დაფნის ფოთლის საყიდლად და თან რო დადიან და თან რო ახრაშუნებენ ამ გამხმარ.